ეს იყო დაუმონტაჟებელი მასალა. მე მინდოდა მეკითხაი კოკო ჩაშვილისთვის, იქ იყო მხატვრები ლია კაპანაძისთვის, როგორ შეიძლება ამ ფილმის დამონტაჟება უფრო კარგად დახვეწილა და ასე შემდეგ. ძიმაერის თავი მხატვარი ჩემი ახლობელი. ხო და ისა, ამ ხალხს ეგონა რომ ეს იყო ჩემი ფილმი. ეს არ იყო ფილმი, ეს იყო დაუმონტაჟებელი, მაგრამ ვინ გაცალა ლაპარაკი? და არ მიბაძო არავისო. თორე გამოვა საშინელებაო და დღემდე ვცდილობ ღმერთის წყალობით. მარტო მე არა, მთელი ჯგუფი ვინც მონაწილეობს, მე არ ვთვლი რომ ეს ჩემი ფილმია, მაგრამ ეს არის ზევი და ღმერთის წყალობით მონაწილეები ყველა ქნის ამას, მარტო რეჟისორი არ ქნის ფილმს. ეს ხატრობიდან არის, ეს თამამი არის ხატრობიდან. რადგან ჩვენ ხატავთ შიშველ ნატურას და ეს არაფერი არ არის, არაფერი მიუღებელი არ არის, ნუ ესე მეგონა რომ ფილმშიც ესე შეიძლება, მაგრამ თურმე ფილმში თან საქართველოში რა ამბავი მოყვებოდა. შოთიკოს რამდენიმე ათეული ფილმი აქვს გადაღებული. მასში დღეს უკვე კარგად ცნობილი მსახიობები მონაწილეობენ. თავად რეჟისორი კი მათ მიმართ კრიტიკულია, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც მისთვის დღემდე შთაგონების წყარო დარჩებიან. გარდა მსახიობებისა, შოთიკო არც ქართულ რეჟისორებს წყალობს. მისი თქმით, დღეს ხელოვანთა ნაწილი ამერიკული ფილმების გავლენის ქვეშ ექცევა და მათი ნამუშევრები ისტორიას ვერასოდეს დარჩება. მეგონი უნდა იყოს გიჟი. ხო და დანარჩენი რეჟისორები მაპატიე ბოდიში, მათ ბოდიში, მე მგონი მაინც არის კარგი გადმომღერება უცხოური ფილმების. ხო ისეთი ფილმები არის უცხოეთში უამრავი, კი ფესტივალებზეც გადიან რა, მე იქ დაიწერენ იმას რომ აი გავიდა ფესტ და მე რა ანკა კალათოშვილი მე საერთოდ არ მომწონდა, მაპატიეთ ბოდიში ყველას. მე არ მომწონდა ნანკა კალატოშვილი რა, ნუ არ მომწონდა ერთი, ჩემი ტიპაჟი არ იყო. ხო და მე მზია მითხრა მისმა მასწავლებელმა, რატო სპასობნა ეძეოჩკა, ნახეო, გადაიღეო. მე მაინც მგონია ნანკა ნიჭიერი კი არ არის ჩემი აზრით, მაპატიეთ, უფრო უკომპლექსოა, უფრო კარგი მოძრაობა, ისეთი პლასტიური გოგოა, გადაცემებს კარგად წაიყვანს, ისეთია ეშხი აქ უდაოთ რაღაცა, მაგრამ როგორ მსახიობი ხარ, ნიჭიერი სხვა არის. უზა იყო ლენუკაყიფშიძე, ეს მოვლენა, ეს ზურას გენები როს დევს მასში და ბებიამისის ლენა ყიფშიძეს აი ძალიან მომწონდა ლენუკა, თან მაშინ იყო ძალიან სხვანაირი, რაღაცა შველს გავდა, რაღაც აზიურ შველს. ია ფარულავა, მაპატიე ბოდიშია, არის ლამაზი ყველის გამყიდველის როლს რო შესთავაზებ და ლიკა ქავჟარაძე არის არისტოკრატული ფრესკასილო ლამაზე. რას ლაპარაკო? არც ფიქრობდი მე რომ ეს ისტორიული მომენტი იყო, რომ თქვათ პირველად თურმე გადავიღე შიშველი ქალი სულ და შიშველი ბიჭები მიბრალებენ სხვები, რომ ამბობენ ეხლა ვიღაც მოდელი გამოვიდა ტელევიზორში, რატო ვიღაც კარგი ადამიანია ის ვიცნობ. და ამ ეკითხება ჟურნალისტი, შენ გაშიშვდი პირველად, რა გაშიშვდა? წელზევით მოშიშვლებულია, წელზევით მოშიშვლებული და ტრუსიკით სოსო ჯაჭვიანი 70-იან წლებში გადაიღეს, რაღაც კომუნისტური კარგი ფილმი იყო საბჭოთა რაღაც. რა როსმებს ჟურნალისტი კითხვას? ხო უნდა ცოტა იცოდეს რაღაცა, რომ პირველად ეუბნება შენ გაშიშვდი, ჯერ ისიც პირველად ის არ გაშიშვლებულა და ის რა გაშიშვლებაა კაცო? ჩემთან გაშიშვდნენ სულ, აი ეს არის გაშიშვლება. შოთიკო დღესაც არაერთ პროექტზე მუშაობს. მისი მთავარი მიზანია ხელოვნების ისეთი ნიმუშები შექმნას, რომელიც დროს გაუძლებს. ამჯერად ის რეჟისორ ქეთი დოლიძესთან თანამშრომლობს და მესამე წელია ფესტივალ გიფსზე კინოსურათებს აკეთებს. ქეთი დოლიძე ძალიან მიყვარს, არაჩვეულებრივი ადამიანია, ძალიან კარგი რეჟისორია, რა სპექტაკლები აქვს. მისი ფილმები თვე არ გავარო, ხალხმა არ ატვირთოს მისი კუკარაჩა ან რომელი ფილმი ჩამოთვალო, ყველა უყვარს ხალხს. რატომღაც ავიწყდებათ ხალხს, რომ ეს ქეთის ფილმია, რაღაც თუ გონიათ, რომ თვითონ გადაიღო ვიღაცამ ხალხმა და მოუკიდებულ. ხო და ქეთი დოლიძე აკეთებს არაჩვეულ ფესტივალს, საჩუქარს ყველა მიცით. და მესამე წელია ვაკეთებ მე ფილმების სერიას და ეხლა მესამე დავარქვი საჩუქარი ქეთისგან. აი აქ შევიდა ზურას არაჩვეულებრივი, აი შედევრალური თამაში მეფე ლირის და მადლობა ზურა გეწაძეს რომ ეს დადგა, მადლობა ქეთი დოლიძეს რომ ფესტივალზე წარადგინა ეს სპექტაკლი. Oh,
მიუხედავად კრიტიკისა და უარყოფითი შეფასებებისა, ვერავინ უარყოფს, რომ შოტიკოს ნამუშევრები მოთხოვნადი ფილმებია. მის შესახებ ბევრს საუბრობდნენ, საუბრობენ და კიდევ ვისაუბრებენ, რადგან რეჟისორს არაერთი გეგმავს, რომელთა განხორციელებასაც უახლოეს მომავალში გეგმავს. Porque te fuiste conmigo